მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ორი დღის წინ ახალციხესა და ადიგენში 10-ზე მეტი სოფელი დაისეთყვა. განადგურებულ მოსავალს თვითმართველობები არანაზღაურებენ, გლეხებს კი აგროდაზღვევა არ აქვთ. დღეს ჩვენ შევეცდებით გავარკვიოთ, თუ სად არის ასეთ დროს გამოსავალი ფერმერებისთვის და რამდენად მუშაობს აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამა, რომლის განხორციელება 3 წლის წინ დაიწყო. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სოფელ ხეოჩი მცხოვრები, ადგილობრივი ეთერ ბეშაგური და ასევე GPI ჰოლდინგში სახელმწიფო აგროდაზღვევის კურატორი გიორგი მეგრელიშვილი. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ქალბატონო, ერთ თქვენით მინდა დავიწყოთ. ჩვენი ჟურნალისტი იყო სოფელ ხეოთში, მან ადგილზე ნახა ვითარება და ერთ-ერთი დაზარალებული ბრძანდებით თქვენს. თქვენ რომ გითხრათ პირადად, თქვენ რა დაგიზიანათ მოკოცტიქიამ სოფელში? კი ბატონო, პირადად მე კი არა, ფაქტიურად მთელი სოფელია ამ შემთხვევაში დაზარალებული. ეხლა როგორც მე, ისეც სხვა სოფელში ძირითადად მაინც ეხლა დამოკიდებული ვართ სახნავსათეს მიწებზე. გვაქვს ხორბალი დათესილი ქონდა, იმიტომ რომ გასულ წელს კარტოფილი ფაქტიურად საერთოდ ვიზარალეთ, რასაც ჰქვია, და არანაირი თელმა რეგიონში აი როდესაც ეხლა კარტოფილის თესლს იყიდი სამლარად და მე იგივე თესლს 10 თეთრშიც ვერ გაყიდი და დღესაც აი ტონობით აქვს ხალხს გასასაღებელი. შეჩა რა მე ან ხეს ან იგივე არაფერი, აი აბსოლუტურად არაფერი არ შეჩა. ხები დგას აი როგორც ზამთარში გაშიშულებული, ზუსტად ისე. ფოთოლიც კი არა აქვს. გარდა ამისა დაზიანდა საცხოვრებელი სახლები. საცხოვრებელი სახლებიც კი ბატონო. ფაქტურად ბალახიც კი არ არის, თუნდაც ახლა როგორც მე დავუშვათ პირადად, ფუტკარი ყავს. არ არის ბალახი, ყვავილი აღარ არის. და ახლა უნდა ყოფილიყო თქვა თაფლის სეზონი, ხო? ნუ დამთავრდა, შესაძლებელია თვითონ ფუტკარიც კი მშიერი დარჩეს, სად დარჩეს თქვა მოსავალზე ლაპარაკი, ხო? და რადგანაც კარტოფილს არ ქონდა ფასი, აი ყველაზე სამწუხარო ისა, რომ მოსახლეობამ ხორბალი დათესა ძირითადად. ნუ პური მაინც რომ ქონდეს და აღარ მოგვიწევს თქვა ფქვილის ყიდვა, მაგრამ აი ხორბლებიც ისეა განადგურებული, რომ არანაირად ფაქტობრივად სოფელი შეერი დარჩა შეიძლება ითქვას. მაგალ პანდემიი სამწუხაროდ ქალბატონი ეთერი არ არის ერთადერთი, რომელიც დაზარალდა ორი დღის წინ და ჩვენ ფაქტობრივად ასეთი სურათი გვაქვს ბოლო 3 წლის განმავლობაში საკმაოდ ხშირად. ბოლო 3 წელს ხას უსვამ, იმიტომ რომ აგროდაზღვევის პროგრამის განხორციელება 2014 წელს დაიწყო, თუმცა არაფერი იცვლება. როგორ ფიქრობთ, რატომ? მოგესალმები თქვენს მენეს, მოგესალმები და თქვენ ინტერნეტ აყურებელს. მე არ ვიტყოდი ესე რომ არაფერი იცვლება, იმიტომ საკმაოდ ბევრი რეგიონში, სადაც აქტიურად არიან სადაზღვაო კომპანიები შესულები, იქ სურათია მეტწილად შეიცვალა ინფორმაცია. აქ რასაც ვუყურებთ ახალციხეში და ახალქალაქი ადიგენის რაიონში, იგივე ასპენზის რაიონში, ეს არის მე ვფიქრობ ინფორმაციის ნაკლებობა. ეს არის პრობლემა, თორემ თვითონ ინსტრუმენტი როგორც ასეთი მოვლენებისგან, სტიქიურ მოვლენებისგან თავდაცვისა არსებობს და სახელმწიფომ საკმაოდ კარგი პროგრამა, კარგი პროექტი, დაიწყო კარგი პროექტის განხორციელება დაიწყო 2014-15 წლიდან. 2014 წელს უკვე დაიწყო 2015 წლის მოსავალი, შემდეგ გრძელდებოდა 2016 წელს და დღეს კიდე გვაქვს 2017 წლის სანაპირო. სხვა რეგიონებში აქვთ უფრო მეტად ინფორმაცია ვიდრე ჩვენთან რეგიონში, სამცხე-ჯავახეთში, ანუ ამას გულისხმობთ თქვენ? ჩემი დაკვირვებით ეს არის უფრო ისეთ პრობლემა, რომელი სადაზღვაო კომპანია რომელ რეგიონში უფრო აქტიურად იყო შესული, ანუ სათქონდათ ოფისები და აქ უფრო მოხდა მეტი ინფორმაციის მიწვა, სათქონდათ გაკი ების ქსელი. თუმცა ინფორმაციის მიღება შესაძლებელია რაიონულ აგრო სერვის ცენტრებში, იმიტომ რომ არის ამ აგროდაზღვევაზე ინფორმაცია და მე როგორც ვიცი თვითონ საკონსულტაციო ცენტრებს გულისხმობ, კი ბატონო, და როგორც ვფიქრობ თვითონ ხელისუფლება ცდილობს აქტიურად მიაწოდოს არა კონკრეტულ სადაზღვევოსთან შესთავაზოს, ანუ ნებისმიერ ყველა სადაზღვევოსთვის ერთნაირად გასეს ინფორმაცია. ბოდიშით მოგიბრუნდები თავისუფლად ქანდონ ეთერ, თუ გქონდათ აი პირადად თქვენ ან თქვენს მეზობლებს, თქვენს თანასოფლელებს ინფორმაცია აგროდაზღვევის შესახებ, თუ მოსულა თქვენთან რომელიმე დაზღვევის აგენტი, თუ შემოუთავაზებია სერვისი? Ну, აი მე პირადად არანაირი ინფორმაცია არ მქონდა და უმრავლესობას. Ну, როგორც დღეს მოვისმინე, არ ვიცი, გამგეობიდან იყვნენ მოსულები და თქვენს რომ ეს უკვე ჩვენთვის შემდეგ. კი, ვიყავითო დაზღვევას, ну, დაზღვევასთან დაკავშირებით, მაგრამ რატომღაც რო უარი განაცხადეს მოსახლეობამ, უარი განაცხადაო, მაგრამ ну, რა ვიცი, ახლა არ ვიცი. არანაირი ინფორმაცია დღემდე მაგალითად მე არ მქონია.
ამასთან დაკავშირებით. თუმცა აი რომც გქონოდა ხო აი სოფელში ცოტა ისეთი სიტუაცია აი ძალიან უჭირს ხალხს. მართლა ძალიან უჭირს, იმიტომ რომ ეს არის მაღალმთიანი სოფელი, არის მცირემიწიანი სოფელი. Da tan es ძირითადად მე კარტოფილიობას ხომ მიყვებით ხო შემოდის უცხო კარტოფილი რომელიც სულ რაღაცა აი სამი წელი თუ იმუშავებს გაჭირვებით ისიც და თესლის ხომ ალბათ ხო და მერე უკვე აღარ მოდის არ მერე ისე თავიდან უნდა შეიძინო რომელიც 3 ლარი ღირს და ჩვენ პროდუქციას ვერ ვყიდით ხო ეხლა კარტოფილი ძირითადად 30 40 50 თეთრზე მაღლა არ ყოფილა ფასი წელს ხო? იქ გერგი თითქმის ყველა სოფელში აბსოლუტურად ყველა თითქმის უმრავლესობა დაკავებულია მიწათმოქმედებით და ყველას აქვს თავისი რაღაცა ნაკვეთი ხო? აი როგორ ფიქრობთ რატომ არ არიან ეს კომპანიები შესული ასეთ სოფლებში? მოდით გნებავთ კომპანიები და აგენტები და გნებავთ იგივე საკონსულტაციო სამსახურის წარმომადგენლები გნებავთ იგივე თვითმართველობის წარმომადგენლები რომლებიც სოფელში უკვე გუშინ და დღეს გამოჩნდნენ და გასცემენ რეკომენდაციას აგროდაზღვევის შესახებ. სად იყვნენ აქამდე, როგორ ფიქრობთ თქვენ? მე ვერ გაქვს იმ ფასოს სად იყვნენ აქამდე, მე შემიძლია გითხრათ ჩვენ კომპანიაზე, GPI Holdings-ზე. GPI Holdings-ზე ზუსტად მაგ ამიტომ არის ახლა რეგიონში ვიმყოფები, ამიტომ რომ ზუსტად ეს პრობლემა არსებობდა ამ ორი წლის განმავლობაში აქ ვაკვირდებოდით ახალციხის ბაზარს და ხედავდით რომ აქ ნაკლებად იყო განვითარებული აგროდაზღვევა და ზუსტად ამ ქსელის განვითარებაზე ვცდილობთ ჩვენ უკვე ყოველ წარმომადგენელი ტარიელ ორბელიშვილი იცნობთ კიდევაც შეიძლება იცნობთ ამ ადამიანს ეს არის წარმომადგენელი რომელიც კოორდინაციას გაუწევს თქვენ რეგიონში აგროდაზღვევებს რაც შეეხება სამწუხარო ფაქტია ის რომ მომხდარია ეს და ბევრი ადამიანი დაზარალებულია ალბათ ამ თემა როგორც ბზანა გინდა გქონოდათ ინფორმაცია ბევრი ვერ დააზგოდა მაგრამ ალბათ ეს ინფორმაციაც არიციან მოსახლეობამ და ფერმერებმა რომ არ შეგობს შესაძლებელია ამ აგროდაზღვევის განვადებით გაკეთება. განვადება არის 1%, ჩვენი კომპანია თანამშრომლობს ფინკა ბანკთან და ფინკა ბანკში მისულ ადამიანებს, თუმცა კარგი საკრედიტო ისტორია აქვს, ფინკა უმტკიცებს განვადებას, რომელიც ერთ დღეში მტკიცდება და დაზღვეული ეს ადამიანი გადასახადს ეხლის მოსავლის აღების შემდეგ. ეს საკმაოდ კარგი მექანიზმია იმისათვის. ეს არის 0%-იანი, ხოლო შეიძლება ქონდეს ანგარიში მომსახურების საკომისიო, ეს შეიძლება იყოს თვეში ერთ ლარნახევარ და ჯამში შეიძლება გამოვიდეს შეადგინოს განვადებით ელი განვადების პერიოდში სადღაც 6 ლარამდე, 5 ლარამდე. ეს იქნება მხოლოდ საოპერაციო ხარჯი, რაც დაემატება იმ ღირებულებას, რომელიც უნდა გადაეხადოს თვითონ ფერმერმა აგროდაზღვევაში. რაც შეეხება ახლა სახელმწიფოს ჩართულობას ამ შემთხვევაში, სახელმწიფო საკმაოდ დიდ დოტაციას დებს 70%-ამდე, რომ თუ კარტოფილზე გვაქვს საუბარი და მარცვლოვანზე გარდა ვენახისა, ვენახში 50% აფინანსებს, დანარჩენ სხვა კულტურებში გადასახადი პრემიის 70% აფინანსებს სახელმწიფო. გასაგებია, რომ შეიძლება ყველა ფერმერთან ვერ იყოს ინფორმაცია. მისული შეიძლება ეს ნებისმიერ მე სადაზღვევო კომპანიას გაუჭირდება რომ ყველა ფერმერამდე მიიტანოს ინფორმაცია. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ თვითონ ჩვენც უნდა ვეცადოთ სადაზღვევო კომპანიები რომ რაც შეიძლება ჩვენი ინტერესია პირიქით რომ ნებისმიერ ბევრს კონდეს ინფორმაცია და ჩემი მიზანი დღეს თქვენთან მოსვლის არის ის რომ ბევრ ადამიანმა მიიღოს ამის შესახებ ინფორმაცია რომ შესაძლებელია ამ რეგიონში. და აი აკულტურებსი როგორი ზღვა მონახაზი რომ გაგვიკეთოთ მაგრამ ამამდე ქალბატონო თერს მინდა ვკითხო ძირითადად რა კულტურები ითესება ყველაზე დიდი ოდენობით ხეოთში ანუ რასე შეიძლება იყოს დაზღვევის თვალსაზრისით ეს მოთხოვნა სოფელში. Ну, ყველაზე დიდი ოდენობით მაინც არის картофили, ხორბალი. картофили და ხორბალი, ხო? Ну, ეს ლობიო, სიმინდი, ეს ბოსტანი, ეხლა ეს იმდენად მცირე, ანუ ბევრი არ არის. კიტრი, პომიდორი და ბოსტნეული შედარებით მცირე რაოდენობით. კი, შედარებით მცირე, მაგრამ ძირითადად მაინც მე картофили. ანუ თუ ხეოთში გლეხი ფიქრებს, რომ დააზღვევს, უფრო ძირითადად ალბათ картофиლის კულტურები შეიძლება რომ, იმიტომ რომ ეხლა არის უამრავი დაავადებაც გაჩნდა, ანუ картофиლის შემოდგომით უკვე აი რომ ამოვიღებთ ხო ფაქტურად ზოგჯერ ნახევარს ყანაში ვეპტოვებთ იმდენად არის გაფუჭებული ანუ ეს ფიტოფტორა და ეს ათასნაირი დაავადება რა ვიცი აი თვითონ უკვე მიწებიც დაავადდა ფაქტურად და აი ხშირად ხდება ხოლმე რომ ნახევარ მოსავალს ყანაში ვეპტოვებთ და ამიტომ ფიქრობთ რომ თუ დაზღვევის სურვილი ექნება ძირითადად უფრო картоფილი რომ ძირითადად უფრო картоფილი картоფილს დაზღვევენ. შეგიძლიათ რომ ავხსნათ ჩვენს მსმენელს აი სავარაუდოდ მოდი ასე ვთქვათ ავიღოთ დაახლოებით 1 ჰექტარი картоფილის დაზღვევა სავარაუდოდ რა დაუჯდება ინფორმაცია რომ მივაწოდოთ
Ai tu dați gibe, nu, heotis magalițe sau propta heotis. Iva, tu vici de carta pili, șezi de omoholit, ești hectar ze, uzda hutito în azevit, mai sa hamzi po agroproblema și de bulia, maximum ești hectar ze, uzda hutito în anul, uzda hutia ta se kilograme, carta pili, șezi de vada, uzda spermin, mai ești hectar ze. Kilograme, uzda samus tetra, tan, uzda hutia ta samus tetra, gamus hutmedia ta se glari, șezi de vada, permin, da, uzda ești hectar ze, sakma, ut, magali sa da zgo limitia, ești hectar ze, anul, uzda sam hila hartz. Tu ora cam este așa, mașina ce îngoc, heșecul lui Pinkastan, Pinka și gata să aibă procentul supinat cu ce îngoc compania, ce îngoc GPI holding, am și în Hrvași, ce îngoc Hrvași, da, ic, Mosau alze, ok, sezon, zero, de sa ce e zile, bagle, sunt realizații, ga, ca tu sunt muzeul Mosau, da, ic, da, gada, ic, adus nafa, ok, banki, usos, morgebul grafic, și gautien grafic, da, ahte, nu, scolo, ce îngoc sezon. Mi-e pe cropro, es harji, Mosau, leu, bana, permeri, bana, gaita, sunt esar, igi, harji, da, harji, țari, magal, da, sasu, ce bișeta, na, harji, țari, și ce am luat, da, zgubi, harji, ce este, ne-ai ratat ceasul în tavis agrocalendar și imediat am izgara și dați guvis gara și mereu de gavit fatalul și de ghisi. Ai capitanul, aharat sau cot, când pactul privat a dechit fatalul și de ghisi inașe, ca ginat gurat, ola peri, absolut urat, stichiam. Ai ramele cei de barot, când cu el matana sau prelemeții picroni, mazera mai dau șat minimum medii interesit mai ochi, nu sau fel și am informații, nu s-a arat mosul birs. Rogor picrop, tu ai. Nu răvici ai vergeat. Echa dres răhanu cu moxta. Ce dat zneli ai? Ți ro ai echla ai picron dasgul. Ce gulze ai să vezi? Imi torom ai u cu picroben rom ai răbușuile ba. Ai rounda u. Achlas ciurde ba tot se camusavali. Camusavali ciurde ba. Mai ai u cu moxta dar atunci ați scoxam ți roți moxte ba u cu picrobrom. Nu es șeile ba tot este mai u agargan me urde. Tundat smagram. Tan ai mai șișii acuti ți halsrom ai rit rogor ranaira tunda ce ano amisi sașoaleba ar aris realurat tanhas golis khmobt ano tken chventan masalashi atskhadebt rom mashi rotsa 1 kilogrami tesli gijdeba 3 lari da am shemtkhoshi guris khmobit kartofils da shemtkom imas qidi lara tam shemtkhoshi zalian znelia am nakotis dazghovaze ipikro ano pikrobt rom miukhadavat imisa informatsia geknebota tu ara mai ts ver shezlebtit amis dazghova Nacili mai încetli, dar bat. Tocmai atât, mere nelnele, ha, taușat, metu dava zgoi, da, ai andros, mi-i rebim, tocmai atât, mere ist mezobelic, celebat, tocmai atât, mombazos, da, momovaci, manac da, zgoi. Nu dobați gaucides. Ei, dobați gaucides, torem. Ehla, ametabze, sunt artuli arvici, ehla, reacția e knebat, tocmai atât, mosahleobas, anu, isedat picroberu, isedat agara periguacusta. Nu radavas cu eu te chlam și tu ai roșa cu moxta, așa cu imaze picroben rom, ai așa răvknat, așa răvknat. Tiah, Gheorghe, ți trebuie să-mi dai câte ori te să trimiți asta roșa dați cu acest program, mașii, nu, jamși, cuți milioane lari, ca să cumți pas foridan proiecti, că tu alisti nebolida, anas gaurub nimet, abse set cu izgan, arbinale cu izgan, carișul izgan, da, să schimbă de cămăc, în izgan, mica nebol zaras. Dres ras anas gaurub, da, zgrob, să cumți pas. Nu am dat gîtrat, mașinile cu gama opel 5 milioane lari, tu mi-ai 5 milioane lari, s-a tăiat ceva, zâlina strapat moxta, s-a dat zgomot companiei bisericii, dar nu a strapat moxta, dar când gama opel cu dama te vede, când 5 milioane lari, orietas totmet totmet slăbșean, orietas totmet să-și dai zgomot, orietas totmet să-și măsăulis tăzgul. Da, să schimbăm acum industria moxta citrusă, pentru că orietas totmet slăbș. Da, i-am etab ze mașinile cu anul în cel țas gama cu 8 milioane lari, și endgum cel țas orietas tepșun cel țas gama cu idei 8 milioane lari, dar cel țas egiu tânca gama opel să facem Dacă e ceva, anazgauri, basari, setua, carișhali, caldi duba, da, să șem od gumokino, să șem od gumokino e ceva, da, asaulece, sari, citrusebi, da. Este cultura, este tropicul cultura. Anu, pac, dobre, ti se darcea, este... Ce arbinele, ce e ce o la caldi dubit.
Arrisch, kooperativ, wie arzt ist das im Schuli per mehr, wie mit Orom. Sie hat das meins zum Ziremitiani, es ist am Arantiani, so viel ja dann als Eurebulanz, aber da kommt es Didi, Partobi. Da ein Maschinenchteberat ist kooperativ wieder, und hat es Magram. Am Schimpfschluss. Albert ist Information zu Arasori, damit du Samus da gut mit mir seid, ja, Arasori, Kartoffelischem Trostundatz. Ich habe mich nicht mehr so gut gemacht.
აი იმ მიზანსაც ვეღარ ხვდები რატო გამოდიან მაშინ თუ კი ვერ დამეხმარებიან ხო ყოველ დღეს ერთი და იგივე დაუშვათ ცოტა გამაღიზიანებელიც კი არის რა რაღაცნაირად კი მესმის რომ ეს დიდი ყურადღებაა და ძალიან მადლობლები ვართ რომ მაშინვე მოვიდნენ აი როგორც კი ინფორმაცია მივაწოდეთ იმ საღამოსვე ამოვიდნენ ნახეს თუ აღწერეს მაინც ეს ნაკვეთები რა რაოდენობის არის არა ნაკვეთები არა ძირითადად უფრო ანუ სახლში თუ ვიღაცას წყალი ჩაუვიდა ან დაიტბო რა სახლი ეს ანუ ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით სახლებიან საკუთრებიან თითქოს აი ამ კუთხით უფრო შეუძლიათ დაეხმარონ ვიდრე ვთქვათ მოსავალი ანუ ამბობენ რომ დაზღვევის გარეშე ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია. აი ახლა უკვე ამ გადასახედიდან თქვენ რა შეხედავთ გამოსავალს ქალბატონოთ? აი არ ვიცი მართლა რა. აი რა შეიძლება ახლა ჯერ კიდევ არის ისე ვის თოვლის გორები. არ დამდნა რა. აი უკვე მესამე დღეა ხო? ფაქტიურად აი ხეხილის საერთოდ აღარ არის. აი ბოსტანში თუ კი რაღაცა იყო ხო ფაქტიურად სულ მომსპარია. Ну картофили შეიძლება ეხლა ზოგმა გვიანდათ ესა არის ყვამოსული და картофილმა შეიძლება კიდევ ცოტა გადაჭა. კი. აჰა. ხორბალია სულ თლად დაფუჭებული ისე რომ იმის ანუ კი აღარაფერი არ გამოვა და ის ყანაც ფაქტიურად გაუქმებული ეხლა რა უნდა გააკეთო ეხლა ხო? იქ უკვე შესაძლებელია რომ ის გამოიყენო მეორე რაიმე ფაქტურის მოსაყვანად. ვერა, მეორედ ვეღარც გამოვიყენებთ. არ ვიცი. გამოსავალი მართლა არ ვიცი. ანუ საქმე რითი უნდა გაიტანოს თავი? კი, მაგას ვერავინ ვერ გვეუბნება. გვეუბნებიან რომ ვერ დაგეხმარებით. დიახ, ჩვენი გადაცემა ბოლოსკენ მიდის და იცით რა გარდა იმისა, რომ ინფორმაციის ნაკლებობა არსებობს, ბუნებრივია პროექტთან ახლავს სხვა ბევრი ხარვეზი. თქვენ გარდა ამისა რა ხარვეს გამოყოფთით? მოკლედ რა არა, იმიტომ რომ თქვენ მასალა ჩვენს რეგიონში არ ხართ აქტიურად ჩართულები, მაგრამ ამ პროგრამაში ხართ, პროგრამის მონაწილეები ხართ, ხომ? რა არის პროგრამის ის მთავარი ხარვეზი, რა შეიძლება იყოს იმის განმაპირობებელი, რომ სამ წელს განმავლობაში თუნდაც სამცხეთ ჯავახეთში მნიშვნელოვნად არაფერია შეცვლილი? ანუ ჩვენ ვისაუბრეთ ინფორმაციის ნაკლებობაზე, ვისაუბრეთ იმაზე, რომ ყველა კომპანიას, რომელიც თავიდან პირველად იყო ხუთი კომპანია ჩართული, მე რაღაც ეტაპზე ზოგი გამოეთიშა, ზოგი დაემატა. სხვადასხვა კომპანიები სხვადასხვა დროს სხვადასხვა რეგიონში იყო. მე ვიცი რომ აქ რეგიონში იყო კომპანია, რომელიც თავაზობდა შარშან მაგალითად დაზგურის ანაცვლოდ რაღაც სხვა შეღავათებს, კიდე რაღაც პრეპარატებს ურიგებდნენ და ასე შემდეგ. შემდეგ სახელმწიფო მწელს უკვე ეს აკრძალა, იმიტომ ჩათვალეს ეს როგორც მომხარებლის მოსყიდვად. აქედან გამომდინარე ეს კომპანია შევიდა და რადგან შაშან ეს კომპანია ძლიერად იყო შემოსული, სხვა კომპანიები ნაკლებად შემოვიდა. მე ერთი პრობლემას ამას ვხედავ. აი თუნდაც ეს იყო შაშა მაგალითად შაშანდე პროგრამაში ხარვეზე, რომ შაშანდე პროგრამაში არ იყო ეს ჩადებული, რომ კომპანიებს არ შეძლებოდათ დამატებითი ბენეფიტის მიცემით გლეხზე მოეხდინათ სადაზღვო ბაზრის ათვისება. შაშან ეს იყო სახელმწიფომ და ახლა ეს პრობლემა იყო წელს აკრძალა. წელს მოხდა ისე რომ ეს კომპანიაც აღარ შემოვიდა, იმიტომ შაშან ამ ბენეფიტის გაცემით და შემდეგ რომ ზარალებით მეტად იზარალეს, თვითონ კომპანია მიზარალა ძალიან და წელს უკვე გავიდა ამ ბაზრიდან და შაშან მონოპოლიზირებული ქონდა ფაქტიურად თქვენი რეგიონი, იმიტომ რომ დაარიგეს. რომელი კომპანია იყო? კომპანიას არ დავაც დასახელების გამო მოვიერდი, მაგრამ გლეხემა იცი ამიტომ შაშან ქონდა დაზღვეული ძალიან საკმაოდ ბევრი ადამიანს თქვენი რეგიონიდან ამ კომპანიაში. ეს ერთი ფაქტორი. ხარვეზები არის 2015-დან 2015-მდე რაღაცა ხარვეზები იყო და ყოველწლიურად ჩვენი და კომპანიების რაღაცა გადაფასებაც მომხდარა. ყოველწლიურად ხდება ჩვენი კომპანიების მხრიდანაც მიდის ინიციატივა, თვითონ სახელმწიფო ხედავს ამ ხარვეზებს, თვითონ დაზღვეული ფერმერებისგანაც მიდის ეს ინიციატივები, რომ აი ეს არის ხარვეზი და ეს ყოველწლიურად ხდება გამოსავლები. მაგალითად ფრანშიზის თემა იყო პირველ წელიწადს 2014-15 წელს იყო ფრანშიზა, სხვა სხვანაირი იმით ჩადებული და ამას სხვადასხვა კომპანიები სხვანაირად უდგებოდნენ. აქედან გამომდინარე მე როგორ დაზუსტება მოხდა, უფრო მეტად გაშიფრო მოხდა, რომ კიდე დათვლის მეთოდი იყო, ზარალების დათვლის მეთოდი სხვადასხვანაირი, სხვადასხვა კომპანიებს ქონდათ სხვადასხვანაირი. წლევანდელ წელს უკვე თვითონ სახელმწიფოს ინიციატივით და კომპანიების ინიციატივით მოხდა ისე, რომ დათვლის მეთოდი შემუშავდა ერთი, ანუ ზარალი რომ მოხდეს, მეც იმ პრინციპით უნდა დავთვალო, როგორც GPS წარმოადგენ, როგორც ალდაგის წარმოადგენ ამ სხვა კომპანიამ. აი ეს არის ბევრი რაღაცების სწორდება და რა ხარვეზესაც ხედავთ, ყოველწლიურად ცდილობთ გამოვასწოროთ. მე ვფიქრობ, რომ ეს პრობლემა, რაც შეეხებოდა ბაზრის მონოპოლიზებას, რაღაცა ფრივ წელს დარეგულირდა უკვე სახელმწიფო დადგენილებით და ეს პრობლემა აღარ იქნება, თანაბარი პირობები იქნებოდა ყველა სადაზღვო კომპანიას. აქედან გამომდინარე, ეს პრობლემა უკვე მოიხსნება, რომ თქვენ რეგიონში არ ქონდეთ ვინმე რაღაც ინფორმაცია, იმიტომ რომ
Wenn ich das jetzt mal so eine Information so schaue, ich finde es auch aktiv, was wir jetzt leben. Ich habe das nicht mehr. Da es ist so, dass Harvey sich schon der Ministro amissa schulde bekommt, da konkreten Kompanies. Lokal kommt Benefit ist schulde wird, muss da Tausend bis Asien. Pirouette ich mit Euro Kompanie mit so die Zahl nach am Amt. Kassen wohl Benefit ist mehr schon der Dach die Zahl das ist schon. Das ist seit du war ich kam am Region sind am Segment sehr muss was. Da das ist da schon auch Lieder mit Skript weil am am Region sehr muss was. Rahmenet schätzt wohl bei der Zeit, dass die Sopalische Ökonomie kommt, die Kamera über mit dem Besitz in Panzer oder Zavizitram, packt aber was Sopalim schätzt, der Cha, es hat Ulitz Armasat geniert, von Magram. Du kannst Rogor Pikrop, du kannst Ras schätzt, du bist ein Stick hier, Sopalische, du schätzt, der Baron macht das gleiche, wie da Pikrop, dann ist du schätzt, Leben ist in Rogor Pikrop, du kannst Tamatina, du bist das Rosa, aber du kannst Tui Pikrop, Tamasemoglet. Du schätzt, du bist Oratoren Pikrim, Holot Pikri, Veruschulis, Verapers. Holot Pikri, Veruschulis. Ну შეიძლებაით ახლა შეიძლება ვთქვათ, ну შევძლოთ, მაგრამ რაღაცა ნაწილმა, ცირე ნაწილმა. ესეც ისეც შედარებით ეკონომიკური მდგომარეობა უკეთესია, აქვს ამასთან ალბათ, ხო? Ну ახლა უმრავლესობა ვთქვათ, თუნდაც ზოგი ყიდულობს ამ ძვირადღირებულთას, ზოგი საერთოდ ვერ ყიდულობს და ამ ძველს როცა თესავენ, ხო, იაფიანს, ანუ ასე რომ ვთქვათ. იქიდან რა უნდა მიიღოს, როცა იმ ის სამლარიანიც კი ვერ გაძლევს ისეთ მოსავალს. Dgomareobashia, halchi, rogurts chorob, samas tkwens chedat, kho, shedzleps es glekhi, vtkvat, rom daazghios tundats nagvet. Nagvet, kho, ar vits, ramdenat shedzleben. Tu araferi gamostorda, kho, ai martla zalian guli mtsqleba, aris zalian lamazi sopheli da faktiurat datsleli. Ai qovelsqamdenela itsleba sopheli. Ki, qovelsqurat izrdeba es boklom dadebuli sakhlebi, romelis martla zalian tsudat mokmedebs imatsi, vints ikvart tundats. Ich habe das Gefühl, dass ich das Gefühl habe, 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 dass
დიდი მადლობა, მოკლედ უღმესი მადლობა რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმრები. მეორე თქვენგან ძალიან დიდ წარმატებებს ვუსურვებ. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ აგროთაზღვევის შესახებ საუბრობდით. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სოფელ ხელოთიდან ეთერ ბეშაგური და GPI ჰოლდინგში სახელმწიფო აგროთაზღვევის კურატორი გიორგი მეგრელიშვილი. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ გვისმენდით და გმადლობთ რომ გვიყურეთ. ნახვამდის.